Virakoti არის ერთი ფერდობი ბორცვი, რომელიც მდებარეობს იერუსალიმსა და ბეთლემს შორის. ადრე უფრო წემსტაველსა და ბეთლემს აკავშირებდნენ ამ ადგილს და უფრო ბეთლემის კარტელთა ამონასტრალს ეძახოდნენ, მაგრამ ამჟამად ის იერუსალიმის ფარგლებშია მოქცეული, არხომას რაიონს ეკუთვნის და უკვე თავისუფლად შეიძლება ისრაელის მხრიდან ასე ვთქვათ მისვლა ამობავს, რაც ადრე უფრო რთული იყო. 2014 წელს მეწვია პირველად ეს სიტუაცია შემოთავაზა ჯემმა ისრაელელმა მეგობარმა და გარეცოდნე გიდმა ელეონორა გორმა. პარტიზანულად გადავბოღდით ღობეზე, რადგანაც ჭიშკარი დაკეტილი იყო და არავინ არ იყო იქ რომ გაეღო ჩვენთვის და დაახლოებით 2 საათის განმავლობაში ეს არქეოლოგიური უბანი აზულებით ასე ვთქვათ დავათვალიერე და მოვიხილე. ამაღელებელი იყო, რა თქმა უნდა, სხვანაირად ვერ იქნებოდა. ეს არის ადგილი, რომელიც დაკავშირებულია ჩვენს პეტრე იბერის, ასე ვთქვათ, მოღვაწეობასთან და ამას თუ დავუმატებთ ლაბუამისის ბაკურის, როგორც მე ვთვლი, რომ ეს პროსტერი ინდოს არის, მაინც საფუძველ ჩაყრილი არქეოლოგიური მასალაც იძლევა ამის საშუალებას, ნუმიზმატიკური მასალა და თვითონ წარწერაში ბაკური ნახსენები ერთ-ერთ წარწერაში და ის ყველაზე ძველი წარწერა მე ასე ვთვლი დღემდე აღმოჩენ ქართულ წარწერებს შორის. შეიძლება მისი დათარიღება 392 წლი არაობიანეს. აი ამ არგუმენტების გათვალისწინებით ეს მონასტერი უკვე მეოთხე საუკუნის ბოლოს პალესტინის დუქს პაკურ იბერიას პეტრე იბერის პაპას უკვე დაიარსებინა. წელს რაღაცა ჰიპოთეზურია ეს მოსაზრება, მაგრამ მოვალი არქეოლოგიური გათხრები, რომლის განახლებასაც აპირებენ, აი მეტი მაქვს, რომ ის მოხსნის კიდევ ახალ მასალას აი ამის სამტკიცებლად. ვირაკუტის თემას მოყვა კიდევ საინტერესო სხვა ამბებიც. მომინდომე ბაკურის წარწერის ახვა. ეს წარწერა იმჟამად იყო მუზეუმის ლაპედარიუმში, ფრანცკალების მუზეუმში. შედასაბედიეროდ აღმოჩნდა ადგილზე მუზეუმის დირექტორი ბატონი ევჟენიო ალიატა, რომელიც გულისხმიერად მოიკიდა ჩვენ თხოვნას და ჩაგვიყვანა ლაპედარიუმში და იქ ასხედა კედელზე კიდია ჩვენ წარწერა თავდაყირა. შეატყო რომ ბატონმა ალიატამ რომ ვერ დავდექით ხასიათზე, არა შეწუხებულმა თქვა ახლა ამის კასტორება არ გინდა უსაკმაოდ ძიმე რაღაც მასალაზეა დაკმული და ისე ამოტრელებას ფიზიკური ძალაჭირდა, მაგრამ რაღაცას მოახერხებო დაკვირდა. იყო შემდგომი მეორე სტუმრობა, როდესაც ხოვე პირდაპირ მოურიდებლად რომ თუ შესაძლებელია ეს ინდა მნიშვნელოვანი წარწერაა, რომ აიტანოთ ზემოთ და იმ აბა ანტონის ასევე ქართულ წარწერასთან ერთად გამოფირილი იქნეს. რომ მნიშვნელოვანია, რომ ეს პიროვნება არის დასახელებული უთხარი ბაკურ ბაკურის ისტორიის შესახებ. ამან ძალიან დააინტერესა ბატონი ევჟენიო და თქვა: „გამიძა რომ კი ბატონო, ჩვენ რეორგანიზაციას ვაპირებთ მუზეუმისას და აუცილებლად თავითაც შემდგომ და ცენტრალურ ადგილას გამოფერთო, რახან ასეთი მნიშვნელოვანიაო და დაძინა ის, რაც ქართველებისთვის მნიშვნელოვანია და ძვირფასიაო, ის ჩვენთვისაც ღირებულია.“ ეს ძალიან ეს არის თავი სიტყვები, ეს ამის ყველაზე უკვე მითხრა რომ სიტყვა შესრულებულია მართლაც განახლებულ მუზეუმში ცენტრალური ადგილი უკავია ერთ-ერთი ძლიანი სათავსი, განთავსებულია ორივე წარწერა ერთმანეთთან და იმის გარანტია გვაქვს რომ ეს წარწერა არ დაიკარგება სადღაც იქ სარდაფში არ ჩაკარგული არ იქნება და ნახველისთვის იქნება ხელმისაწვდომი. შემდეგ იყო ასკაციანი ქართული ჯგუფის ადგილობრივი ასე ვთქვათ ისრაელში არალეგალურად ყოფი ქართველების ჯგუფის იქ მისლავაში მონაწილეობა ვერც მიიღო უნდა ითქვას ჩემი კანალებით, არხებით და გაოცებული იყო დირექტორი. ასეთი რამე 1000 წელიწადში ერთხელ შეიძლება მოხდეს ოპერაციაში სულაც ისე ჩამოსათვლელი ადამიანები ვიყავით საქართველოს და უცხოთ ასიგაცი მიადგა 4 ავტობუსის მაგრამ საოცარი მოვლენა იყო ბიზნესის. ამიტომ ჩაიტვალა რომ შეიძლება რომ ტურისტულ რაღაც ობიექტად იქცეს ეს ადგილი მომავალში, ამისაც საჭიროა ქართული მხარის ქართველი მომლოცველების და პილიგრიმების აქტიურობა, თუმცა ეს თემა აინტერესებს სასურველი იქნება რომ ისინი ამ ადგილს ეწვიან ხოლმე პერიოდულობით. საოცარი თემა იყო ამ თემაზე მუშაობის დროს აღმოვაჩინე რომ პეტრე იბერის სახელის მურვანოსი რომელიც ქართულ ვერსიაშია მისი ცხოვრების ქართულ ვერსიაში ნამდვილად არის პეტრეს სახელი, მაგრამ არასაერო, არამედ ის არის სასულიერო სახელი, ანუ იგივე პეტრეა. ეს არის ძველ არაბული ისლამამდელი არაბული სიტყვა მარუდან, რომელიც ნიშნავს მაგარ ქვას, კვარცის ქვას, კოლდის ნატექს,
Dabidabil targvania Berzului Petresi, rog, nu știu. Mai era to ierfa. Asta e zapelia, asta e Petresi, Maruan, tu ne zahoda. Este un atlas a interesuat, ce în partea și ce veți să dea, mi s-a axna. Statia Gamovi de Zalia s-a interesat. Asta e zogat, ce smeți să ne pro interesit gaiste. Ce ne smeți să ne bine nakalebat, rog, nu știu, ce s-a axna. Deci am o ce bine convertit la bicicleta. Sia Hlebs, relativ pe sebe, Sia Hlebs, mă gândeam, arau, ce s-a stavar, e producția Șehmilia, e versia Tavis Asakla sau Ucuda, poem sa misiune literatura și da. Vezi, o albă hotili va remi, trăm Aguris, Palzem, Hivet, da, Erpoli Romes, Aguris, da, Griormes, Sartera, Ari, Dalia, Zuveli, Șeileva, RTT, Pirueli, Cartul, Sartera, Romes, Șeileva, poate să faci ipoteză, Sahit, da, ușor, sunt Amazon, cum da, cum ești, da, tarifi. Panele ta auxneli, iar o gură coștă, în sartă la știi, Maguri, Sotsla, Axel. Este o casă exumetă, super gardă, sunt. Iar cu te arăți, mi-a zis, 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 mi-